მორიგით აღლითული სქემა TikTok-ზე, Instagram-ზე და Facebook-ზე. კიდევ ერთხელ მინდა თითოეულ თქვენგანი გავაფრთხილო ამ სქემის შესახებ, სანამ ფეხს მოიკიდებს, რომ ინფორმირებული იყოთ და ძალიან გთხოვთ, რომ ეს ვიდეო გააზიაროთ თქვენს მეგობრებშიც. მოკლედ, TikTok-ზე, TikTok-ის სახელით მოგწერენ ადამიანები, რომლებიც გეტყვიან, რომ კონკრეტულ მულზე უნდა გადახვიდეთ, სადაც ძალიან გავს, ერთ-ერთში გავს TikTok-ის ესე ვთქვათ ვებ-გვერდს ეს საიტი, სადაც გეუბნებიან, რომ შეავსოთ მონაცემები იმისთვის, რომ მიიღოთ მონეტიზაცია. თითქოს თქვენი არხი აკმაყოფილებს მონეტიზაციის ფუნქციას. პირველი ისიც რო არის თვითონ ვებ-გვერდი, რომელიც შეიძლება შეუმჩნეველი დაგვრჩეთ, მაგრამ მეორე ამბავი არის ის, რომ TikTok-ს ჩვენს ქვეყანაში ჯერ მონეტიზაცია არ აქვს და თუ ექნება, ამის შესახებ აუცილებლად გაგაგებინებთ. ამიტომ არ დაიჯეროთ, დაკარგავთ თქვენს მონაცემებს, მოიპოვებენ ცდომას, შემოვლენ და შესაბამისად წაგართმევენ ანკეტას და მერე ძალიან რთულად მოგიწევთ TikTok-თან საქმეების გარჩევა, იმიტომ რომ მარტივი არ არის TikTok-თან კომუნიკაცია გარკვეული მიზეზების გამო. რაც შეეხება Facebook-ს, Facebook-ზეც იგივენაირად ხდება, სავარაუდოდ ერთი და იგივე ჯგუფი მოქმედებს. Facebook-ზე თითქოს ვერიფიცირებული გვერდი გწერს, ანუ რაღაც ჩამაგრებული აქვს ფოტოზე ეს ლურჯი ფერის ნიშანი და გატყუებენ, რომ თითქოს თქვენს აკმაყოფილებთ მონეტიზაციის ესე ვთქვათ ჩართვის ფუნქციას თქვენი გვერდი და გეუბნებიან, რომ თანხას გამოიმუშავებთ და ამისთვის შეავსოთ რაღაცა ანკეტა. იგივე, აბსოლუტურად იგივე პრინციპით გადადიხართ ასევე Facebook-ის თითქოს ვიზუალს მიმსგავსებულ გვერდზე, სადაც უნდა შეავსოთ ასევე ანკეტა და აქაც იგივენაირად დაკარგავთ მონაცემებს, ბუნებრივია, და გაგიტეხავენ Facebook ანგარიშს და იგივე ხდება Instagram-ზე, Instagram-ის სახელით გესაუბრებენ. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში იცოდეთ და გახსოვდეთ, რომ Instagram-ს ნაკლებად აქვს ჩვენს რეგიონში მონეტიზაცია. არ აქვს ფაქტიურად სრული წდომა მონეტიზაციაზე ჩვენს ანკეტებს. Facebook-ის შემთხვევაში ნამდვილად არის მონეტიზაცია და თანხის გამომუშავება შესაძლებელი და ამაზე ცალკე ვიდეოს დავდებ, ცოტა ხანია რაც ჩაგვერთო. ნებისმიერ შემთხვევაში გახსოვდეთ, რომ ინფორმაცია კარგად გადაამოწმოთ. მეტა ესე არც მეტა ზოგადად Facebook-ი, არც Instagram-ი და არც TikTok-ი არ გვიგზავნის მსგავს შეტყობინებას, რომ თქვენ თურმე რაღაც აკმაყოფილებთ მონეტიზაციას და მოდი გადადი ლინკზე და რაღაც შეავსე რომ ფული გამოიმუშავო. მსგავსი იდიოტობები არ იგზავნება არც ერთი გიგანტი პლატფორმისგან, ამიტომ იყავით მაქსიმალურად ყურადღებით, გაუზიარეთ ეს ვიდეო სხვებსაც და მაქსიმალურად დაიცავით თქვენი თავი თაღლითებისგან. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დიდი იმედი მაქვს თხოვნას გაითვალისწინებთ, რომ ეს ვიდეო ბევრს მიაწოდოთ. გაციებული ვარ, თუ რამე სწორად ვერ ჩამოვაყალიბე და საუბარში რაღაც ბევრი ბლა-ბლა იყო, მაპატიეთ, არ ვაპირებდი ამ ვიდეოს ჩაწერას, რომ არ ყოფილიყო აქტუალური და უკვე არ მოეწერა რამდენიმე ადამიანს, რომელსაც უკვე ამ ფორმით გაუტეხეს ანგარიში. სულ ეს იყო.